ჩემო ქართველებო, ასე გაგვიყიდეს სამშობლო ნელ-ნელა. ღვთისმშობლის წინხვედრი ქვეყანა იყიდება და ჩვენ ვართ ჩუმად. ნახეთ, რამდენი რამეა გაყიდული. ძალიან ბევრი, სულ არაბებზე, თურქებზე, ირანელებზე და ასე თუ გაიყიდება ეს მამული, მერე დაგვეკარგება სამშობლო, დაგვეკარგება სარწმუნოება, დაგვეკარგება ეკლესიები. ამიტომ ყველამ ხმა უნდა ამოვიღოთ. ბათუმში რომ მოძღვარი სცემეს და ხმას არავინ არ იღებს, თურქებმა სცემეს, რომ რატომ გაიარეო ჩვენს ქუჩაზეო, ბათუმში ვინ მისცათ თურქებს თავიანთი ქუჩა. მამაო გვიცემეს ხალხო, მამაო. და მაინცდამაინც თბილისშიც ასე უნდა ურტყან და სცემონ ხალხს და მამაოებს, რომ გამოხვიდეთ მთელი თბილისი და საქართველო. ეს დროც მალე დაგვიდგება. ბახტრიონი კახეთში რატომ მოხვდა? იმიტომ მოხვდა, რომ მღვდელი გააუპატიურეს, მამაო გაგვიუპატიურეს თურქებმა და მთელი კახეთი აჯანყდა, იმიტომ რომ ღირსებას შეეხნენ. აქაც უკვე ღირსებას ეხებიან, სამშობლოს გვართმევენ და ეხლა მაინც აღდექი საქართველო და გაიღვიძეთ ხალხო, აღარ გვექნება მალე სამშობლო, ეს საქართველო ჩვენი აღარ იქნება. ნახეთ რეები ხდება. აი არაბული დეკორაციული სოფელი მდებარეობს ვაზიანის სიახლოვესა. ნახეთ მშენებლობები მიდის. ნახეთ ხალხო, აი არაბული სოფელი ტაბახმელაში, აი უკვე აშენებულია. ნახეთ არაბებზე გაყიდული მიწები. აი ნახეთ. ეს ხო ოფიციალური ამონაწერებია საჯარო რეესტრიდან. ნახეთ რა ამბავია საქართველოში. ჩადით აბა არაბეთში, თურქეთში, ირანში. იყიდეთ მიწები, ან ვინმე თურქს შეურაცხყოფა მიაყენეთ. რას გიზავენ? ვინ მოგცემთ ამის უფლებას? და ჩვენ რატო ვაძლევთ უფლებას, რომ მიწებს გვიყიდიან, შეურაცხყოფას გვაყენებენ? ნუ თუ ქართველებში აღარ არსებობს ვაჟკაცობა, ღირსება. ნახეთ, აი ესეც დიდი ტერიტორია არაბებზე გაყიდული. აი ნახეთ ხალხო, რა ხდება. აი გაიღვიძე, ერო, გაიღვიძე. სამშობლოს გიყიდიან. სამშობლო გვეღუპება ხალხო. ასე თუ გაგვყიდეს ნელ-ნელა, ჩვენ აღარ ვიქნებით ძალიან მალე. მერე ჩვენ უკვე ზედმეტები გავხდებით მუსლიმებისთვის და მოგვაშორებენ. ეს აი ეს რაღაც ალთოვერგი აბდულელაჰ აბბად ალმაჰრანი ჰუსაინ ამერ. უი ღმერთო გვიშველე ესენი. ღმერთო გვიშველე უფალო შეგვიწყალე. ღმერთო ღვთისმშობლის წინხვედრ მიწას რას უშვრებიან? გული მტკივა ღმერთო გვიშველე. ქართველებო გამოიფხიზლეთ, ქართველებო გამოიფხიზლეთ. მალე სამშობლო აღარ გვექნება, ძალიან მალე. მერე ქუჩაში მოგვაყენებენ ყველას შეურაცხყოფას, ქალებს, კაცებს, ბავშვებს, ლამაზ შვილებს და ლამაზ შვილიშვილებს ვეღარ გამოუშვებთ ქუჩაში. ესენი თუ ასე მომრავლდნენ, ქართველ ქალებზე დაიწყება მერე შეურაცხყოფის მიყენება, არავის არ დაგვინდობენ. ვინ შემოუშვით საქართველოში ხალხო, მურვან ყრუ შთამომავლობა? მურვან ყრუ, რომელიც ხალხს აწამებდა, ჩეხავდა, ხერხემალზე ამტვრევდა, რომ ქრისტიანობა დაემარხათ და მუსულმანობა მიეღოთ? ღმერთო შეგვიწყალე, ღვთისმშობელო, გადმოხედე ჩემს ქვეყანას. გაიღვიძე ერო, გაიღვიძე, ცუდათაა საქმე ძალიან. გამოფხიზლდით ქართველებო, დავდგეთ ერთად, დაუდგეთ ერთმანეთს გვერდში, თორე სამშობლო ცოტა ხანში აღარ გვექნება.